რა ვქნა? დავიწყო? დავიწყო. ანუ დავიწყოთ გვარის სახელით თუ როგორ დავიწყო? აპირებ თუ რა არჩევნებზე წასვლას? მე რა მკითხეთ? არაკეთებ კომენტარს. რაღაცა ვთქვი. ეხლა ამას მეორეს რაღაც გავიმეორე. არა, საქართველოს მოქალაქე ხარ? იგივე. აუ, მოდი თავიდან, რაღაცებს მოდიალო, მოდი შეხდით. რა მნიშვნელობა აქვს არჩევნებს ქვეყნისთვის? ორ უკიდურესობას შორის გვიწევს. ღმერთო, შენ მშველეყელა გაჭირვებულს. ანუ არ გიკეთებთ კომენტარს? ორ უკიდურესობას. ეს წარმოადგენებით და შენ ეს კურიოზებში არ გავუშვათ. ჩვენ ორგანიზებაში შეუწყვეთ ხელი. სხვადასხვა ინფორმაციის გავრცელების საკუთხით რა. ეს აღარ. საერთოდ იყო ხუნრობები და ჩემი სიტყვა მიწვი რომ ქონდა ჩამოშული და თორემ მიხარდა გამიცინები. თქვენ მე მაქვს მიკროფონი. ნახე როგორ ვიტყოდი. გელაცეთ შობა ახალ წელს. ასე მხიარული გრაფიკი ვკვებავდით, რამდენი გრამი რომ ამდენჯერ რამდენი გრამის გრამი სამუშავეთ რაც ხო ხდები. დღის წეს რა დღის წესი. სამივე ესე რა ქვია ექსტრავერტი ხარ. კარგი, მადლობა. ერთ ადგილზე საერთოდ ვერ ვდგები რა და ასე დავდიოდი და ფართოს ასე ვარ ფრიალები თავყვებული მასაოდა მასავლებელი. იმყოფებით სავაჭრო ცენ აი თავიდან. ერთი გამაგები. ხახვია ესა, რომ უყურებს ცერებლები რატომ მომწის? ხახვიდე სადმე?